სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არს ღმერთი. ძვირფასო ძმებო და დებო, გილოცავთ ამაღლების დიდებულ დღესასწაულს. გადმოგცემთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის დალოცვას. უფალი იესო ქრისტე აფრთხილებდა თავის მოწაფეებს, რომ იგი ამაღლდებოდა ზეცად. და ამაღლების მნიშვნელობაზე იგი თავადაც საუბრობდა. უფალი იესო ქრისტე ამბობს, რომ მე მივდივარ, რომ მოგიმზადო თქვენ ადგილი და კვლავ მოვალ, რომ წაგიყვანოთ ჩემთან, რომ სადაც მე ვიქნები, თქვენც იქვე იყოთ. ასევე ამბობს, რომ როდესაც ამაღლდები ქვეყანით, ყველას მოვიზიდავ ჩემსკენ. და მართლაც ყვრეთი დაბგომის შემდეგ იგი 40 დღის განმავლობაში იმყოფებოდა მოციქულებთან ერთად, მოძღვრავდა მათ სარწმუნოების შესახებ, ეკლესიის მოწყობის შესახებ და აი მე-40 დღეს იგი ამაღლდა ზეცად და წმინდა წერილი გვაუწყებს, რომ მოციქულები ამის შემდეგ სიხარულით დაბრუნდნენ იერუსალიმში. რა იყო ეს მათი სიხარული? თითქოს ხო განშორება იყო მათ საყვარელ მოძღვართან. როგორ შეიძლება სიხარული იყოს საყვარელ ადამიანთან განშორებაში? მაგრამ ეს სიხარულია, რომელიც აი დღემდე გრძელდება და განსაკუთრებით ამაღლების დღესასწაულზე ვლინდება. რაში იყო ეს სიხარული? სიხარული მდგომარეობს იმაში, ძვირფასო ძმებო და დებო, რომ ზეცად ამაღლდა ადამიანური ბუნება. ისეთივე როგორც ჩვენ გვაქვს, მაგრამ განღმრთობილი ქრისტეს მიერ. ზეცად მაღლდებოდა ეს ბუნება იქ, სადაც არის ღვთაება, სადაც არის მამა ღმერთი და დაჯდა მარჯვენით ღვთისა და მამის. მაგრამ თქვენ ალბათ გესმით, რომ მარჯვენით ჯდომა არ გაიგება, ესე პირდაპირი გაგებით არ მიიღება. იმიტომ რომ ღმერთი გარეშემოუწერელია. შეუძლებელია ღმერთს ჰქონდეს მარჯვენა მხარე ან მარცხენა მხარე, არა? ეს შეიძლება ჰქონდეს მხოლოდ შეზღუდულ არსებას. ამიტომ ეს ნათქვამია არა ადგილის მიხედვით, არამედ დიდების და პატივის მიხედვით, რომელიც მიიღო უფალი იესო ქრისტეს კაცობრივმა ბუნებამ. იესო ქრისტე, როგორც ღმერთის ძე, მარადიულად არის მამასთან, მაგრამ განკაცების შემდეგ, უკვე კაცობრივათაც, მას შემდეგ, რაც ხორცი შეისხა, აი იგივე დიდება მიიღო, ვინაიდან ქრისტეში ღვთაებრივი ბუნებას და კაცობრივი ბუნებას თანაბრად განიდიდება და თაყვანის იცემება ჩვენგან. აი ესეთი საოცარი დღე არის და ამიტომ უხაროდათ მოციქულებს. უფალმა იესო ქრისტემ თავისი ამაღლებით ჩვენ გაგვიხსნა ზეცა, დაგვიბრუნა ზეცაში ჩვენი ადგილი და როგორც პავლე მოციქული ბრძანებს, იგი გახდა წინამორბედი ჩვენი, ვინაიდან ზეციურ წმიდათა წმიდაში შებრძანდა, როგორც წინამორბედი ჩვენი. ამასთან ერთად უფალი იესო ქრისტე იმასაც ქადაგებდა, რომ მისი წასვლა უმჯობესია მთელი სამყაროსთვის, მისი ამაღლება, ვინაიდან იგი თუ ამაღლდება მოვა სული წმინდა ლუგეშინის მცემელი, რომელიც თავისი ნიჭებით გვაცხოვლებს ჩვენ. აი ანგელოზებიც დღეს ეტყვიან მოციქულებს, რომ იმავე გზით, როგორც ამაღლდა უფალი, იმავე გზით მოვა მეორეც განსჯათ ადამიანთა. იმავე გზით მოვიდა ასევე სული წმინდა მოციქულებთან, ზეციდან მოვიდა სული წმინდაც თავისი მაცხოვნებელი ნიჭებით. და უფალი იესო ქრისტეც იმავე გზით მოვა, რომ განსაჯოს ადამიანები, თუ ვინ რამდენად მიიღო ყველაფერი ის, რაც უფალმა დაგვიტოვა ჩვენ. თავისი მადლის სახით, ეკლესიის სახით, რასაც გვაძლევს დღესაც
სულიწმინდის მადლით ეკლესიაში. ვინ რამდენად შეიყვარა და ვინ რამდენად მიიღო, აი სწორედ ამის განსასჯელად მოვა უფალი იესო ქრისტე მეორედ მოსვლის ჟამს. აი ეს ყველაფერი უხაროდათ მოციქულებს და დღეს ჩვენს გვიხარია, ამიტომ ზეიმობთ ძვირფასოს მებოდადებო. და თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩვენი სულიერი თვალით ჩვენს ვხედავთ უფლის ამაღლებას და გვესმის მისი სიტყვები, რომ მე თქვენთან ვარ, არ დაგიტევებ თქვენ ობლადს, მე თქვენთან ვარ და ვინ შემძლებელარს ვნება თქვენდა. ესე იგი, ვის შეუძლია რომ გავნოთ თქვენ. ერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ და გაგაძლიეროთ და მართლაც ნუ რაფრის ნუ გვეშინია. იმიტომ რომ უფალი იესო ქრისტე იყო, არის და მუდამ ჟამს იქნება ჩვენთან. მთავარია რომ ჩვენ შევინარჩუნოთ სარწმუნოება და შევინარჩუნოთ სიყვარული იესო ქრისტეს მიერ დაარსებული ეკლესიის. და გული გაუხსნათ სულიწმინდის მოსვლას, რომელიც აი სულ მალე აღენიშნება ასევე წმინდა ეკლესიაში და მართლაც თუ ასეა, რომ უფალი მუდამ ჩვენთან არის, ვისი უნდა გვეშინოდეს, ვინაიდან იგი არის მფარველი ჩვენი. მერთმა გაგახაროთ, დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ. განსაკუთრებით მსურს დღევანდელი დღე მიულოცო კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს თქვენთან ერთად, ვინაიდან მთელი მისი მოღვაწეობა მიძღვნილია ჩვენი ერის სულიერი ამაღლებისადმი. და ღმერთმა ენებოს, რომ მისი ლოცვით და წინამძღოლობით ჩვენ მოვესწროთ ჩვენი ერის გამთლიანებას, გაძლიერებას და ამაღლებას. ამინ. ღმერთმა დაგლოცოთ.